მიუძღვნა თავი ღმერთს, მან გვიჩვენა, რომ ნებაყოფლობითი ქალწულობა ქორწინებით ცხოვრებას აღმატებაა, ხო? ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდნენ მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარე გვიშო სულთა ჩვენთა. დიდება ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს, ღვთისმშობელო ქალწულო ევედრე ძესა შენსა და ღმერთსა ჩვენსა, რათა შეგვიწყალოს სულნი ჩვენი, დიდება და მადლობა მას. გფარავდეთ ღვთისმშობელი და დაგიცვათ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სულისა წმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ. გილოცავთ კიდევ ერთხელ მარიამობას. გფარავდეთ დედა ღვთისმშობელი და უფალი. გაიხარეთ.